Barack Obama's თქმით, ის ეთანხმება Angela Merkel's იმაში, რომ საბერძნეთის კრიზისთან დაკავშირებით ევროკავშირის ქვეყნების ფინანსური პოლიტიკის შეცვლა და საერთაშორისო საზოგადოების დახმარება საჭირო. დღეს დილით გერმანიის კანცლერს Angela Merkel's ევროპის ეკონომიკური და ფინანსური მდგომარეობის შესახებ ვესაუბრე. ჩვენ შევთანხმდით, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით საჭიროა როგორც ევროკავშირის პოლიტიკური პასუხი, ასევე საერთაშორისო საზოგადოების რეაქცია. ამერიკის შეერთებული შტატები ევროპის ძალისხმევას მხარს უჭერს და ევროპულ ხელისუფლებებსა და საერთაშორისო სავალუტო ფონდთან თანამშრომლობას გააგრძელებს. 6 მაის ბუნდესტაგმა საბერძნეთის დახმარებას მხარი დაუჭირა. Angela Merkel-ის თქმით, ათენის ფინანსური დახმარება გერმანიის მოქალაქეების ინტერესში შედის.